კაცის ბრძოლა შთამომავალი რატომ ვერ იქნება, მაგას ეხლავე დაგიყვანთ. იმიტომ რომ შოთა, როგორც მე მატიანი ეუთება, იყო მე თბილისია ძევი. ესეთ მუტაციას ვერ განიცდიდა მისი შთამომავალი. ესე მალე. ესე მალე. აი ზუსტად რაც უნდა გაზრდილიყო აქ ვარ. სულ არა და აქ ტრაფიში შემოვხარ. აჰა, ესე რა, ეგ. გაიგე რა, ხუთიანად იყო მე თბილისია. ამ სიბიზრის ის არის? მე რა ერთი წამით სიჩუმე. ვინც ეხლა ხმა ამოიღოს, ჩემს გარდა ჭაბუკიანი იყოს და ცეკვა არ იცოდეს. აქ მე ვიდეთ. ზუსტად ეგა ვარ მაგის. არა, რა და ვერ არ დავრიოსო, ჭაბუკიანი ალაპარაკეთ, არაფერ ტრაკი არ და ცეკვას არ აღარ. აა, მაშინ პასუხი. რა უნდა გითხრა? დიდო თავადო, როგორ გეკადრება? რასა, რომ ბატონებო, ჯიბუტიმ რო მითხრას, ეხლავე გავცემდი პასუხს, დავასაბარებდი, მაგრამ ერისთავია ბოძო. ჩემო მერაბ, შენ შემოგევლო, ჩემი თავი, მე მინდა კიდევ ერთი სარკინიგზელო შევსვამ. ბიჭებო, მე გენაცვალ, ჩემო მამუკა. მე მინდა აი ეს საოცარი საზოგადოება დავლოცო. ლიმონადები დაგვაყარეთ რა. ჩემო მამუკ. აი აქ შენი ბავშვობის მეგობრები რო სხედან რა. შენი ბავშვობის მაკასები რო სხედან. მოდი ჩემო ბიჭებო რა. მოვეფეროთ აი ამ საოცარ საზოგადოებას რა. მოვეფეროთ იმ ხალხს, ვისთანაც მთელი ცხოვრება იცხოვრა აი ამ კაცმა რა. შენ გენაცვალო ჩემი თავი. არ შეიძლება მარტო შენ ყოფილიყავი ეგეთი კარგი. ესენი რო არ ყოფილიყვნენ შენს გარშემო, არაფერი არ იქნებოდა შენი ცხოვრება და შენ შემოგევლო ჩემი თავი. აი ამ საოცარ საზოგადოებას გაუმარჯოს და ღმერთმა თქვენი სიკეთის და ბედნიერების მეტი არაფერი გამაგონოს ღმერთმა. გაიხადეთ, თქვენ შემოგევლოთ. ვპარადეთ ღმერთს გენაცვალოთ. დიახ, დიახ, კაცი, გაგიმარჯობ, კარგად იყავი, სულ ყველას და მშვიდობა თქვენ და გაიხადე. ბებო გაგიმარჯობ.